Sagam shudobisa pirdapir etershia kronika rwasadze. Sagam shudobisa. Საქართველოს ისტორიული გამარჯვება და ოკუპანტის მორიგი მარცხი. Strasbourg-ის სასამართლომ ამჯერად რუსეთის მიერ ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის გზით ადამიანის უფლებების უხეში და მასშტაბური დარღვევა დაადგინა. Მადლობა თავისუფლებისთვის 35 წელი 9 აპრილიდან და საქართველოს გზა დამოუკიდებლობისკენ. Ევროკავშირი უცხოური ჩარევისაგან თავდაცვას ცდილობს გამჭვირვალობის დასავლური სტანდარტი და უსაფუძვლო წინააღმდეგობა. Კამპანია სოციალში და პლაკატებთან ბრძოლა ქუჩებში ოპოზიცია გამჭვირვალობის კანონის შესახებ სიმართლის ჩახშობას ცდილობს. Ქართული სპეცსამსახურების დისკრედიტაციის მცდელობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მორიგ დეზინფორმაციას ავლენს. Düsseldorf-ი, Dortmund-ი, Hamburg-ი დამატებითი ავიარეისები და ფრენების სიხშირე ეკონომიკის სამინისტრო პრემიერ-მინისტრის დავალების შესრულებას შეუდგა. 9 აპრილს საქართველო ოკუპანტზე კიდევ ერთი გამარჯვებით შეხვდა. Strasbourg-ის სასამართლომ დაადგინა, რომ 2008 წლის შემდეგ დაწყებული ბორდერიზაციის შედეგად დარღვეულია სიცოცხლის, თავისუფლებისა და უსაფრთხოების, პირადი და ოჯახური ცხოვრების დაცულობის, განათლების უფლებები. Ასევე არაადამიანური ან დამამცირებელი მოპყრობის აკრძალვის, საკუთრების დაცვის, მიმოსვლის თავისუფლების დადგენილი ნორმები. 2012 წლიდან დაწყებული პროცესი გრძელდება. Მესამე სახელმწიფოთ შორისო საქმის მოგებამდე იყო კომპენსაცია დეპორტირებულებისთვის, ოკუპაციის სამართლებრივად დადასტურებულ ფაქტად აღიარება და საქართველოს წინააღმდეგ შეტანილი ყველა საქმის წარმოებიდან ამოღება. მარიამ ქართველიშვილი გვერდება. Საერთაშორისო სასამართლოში საქართველოს ანგარიშზე უკვე მესამე გამარჯვება დამარცხებული რუსეთია. Უკანონო ბორდერიზაციის შესახებ სარჩელი ევროპელმა მოსამართლეებმა განიხილეს და დაადგინეს, რომ რუსეთი ქართულ ოჯახებს ერთმანეთისგან აშორებს, ართმევს, მიწებს და ბავშვებს განათლების უფლებას უზღუდავს. დღეიდან უკვე სამართლებრივად მსოფლიოს მასშტაბით დადასტურებულია, რომ ოკუპანტი 2008 წლის ომის შემდეგ განგრძობით ოკუპაციას ეწევა. Საქართველომ რუსეთს მესამე სამართლებრივი დავა მოუგო. Ევროპელი მოსამართლეებისთვის ქართული მხარის მიერ წარდგენილი ფაქტები და მტკიცებულებები საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ეთქვათ, რუსეთი განგრძობით ოკუპაციას ეწევა. Მართულ ხვართების გავლებით ქართველების ფუნდამენტურ უფლებებს არღვევს, დარღვეულია სიცოცხლის უფლება კონვენციის მესამე არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის აკრძალვის მუხლი, თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლება. საქართველო მსოფლიოს მასშტაბით დაადასტურა, რომ რუსეთი ქართველებს სიცოცხლესთან ერთად მიწებს და სახლებსაც ართმევს. Სასამართლომ დაადგინა, რომ მას აქვს საკმარისი მტკიცებულებები, კერძოდ მსხვერპლთა სიები, ჩვენებები, მედიის რეპორტაჟები და საერთაშორისო მასალები, რათა გონივრულ ეჭვს მიიღმა და ასკვნას, რომ სავარაუდო ინციდენტები არ იყო იზოლირებული შემთხვევები, არამედ საკმარისად მრავალრიცხოვანი და ურთიერთდაკავშირებული შემთხვევები იყო, რომელიც საბოლოო ჯამში დარღვევათა ტენდენციას ან სისტემას წარმოადგენს. Უფრო მეტიც, ინციდენტებზე ეფექტური გამოძიების აშკარა ნაკლებობა და ყველამ პირთა მიმართ ზომების ზოგადი გამოყენება მოწმობს, რომ რუსეთის ხელისუფლება ასეთი პრაქტიკების მიმართ ოფიციალურ შემწყნარებლობას ავლენს. Strasbourg-ში რუსეთთან მოგებული დავა ისტორიული გამარჯვება იუსტიციის მინისტრისთვის. Საგანგებო ბრიფინგზე რატი ბრეგაძემ თქვა, რომ საქართველოს საბოლოო გამარჯვებისკენ კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი გადადგა. შეუდავებელი აპელაციას არ აქვემდებარე სიმართლე, რომელიც ჩვენს ხელშია, გაუძღვება საქართველოს შემდგომი დიდი გამარჯვებებისკენ. კაფიოდ გაესვა ხაზი, რომ საქართველოს გაესვა ხაზი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე ბორდერიზაციის პროცესის უკანონობას, კონვენციასთან შეუსაბამოდ გამოცხადდა დე-ფაქტო ორგანოების მიერ დაწესებული ნებისმიერი შეზღუდვა. Parlamentul თავმჯდომარის განცხადებით სიმბოლურია, რომ Strasbourg-ის სასამართლოს გადაწყვეტილება 9 აპრილს გამოცხადდა. Შალვა პაპუაშვილი წერს, რომ ოკუპაცია აუცილებლად დასრულდება. Ეს გადაწყვეტილება არის მძლავრი სამართლებრივი იარაღი ისტორიული სამართლიანობის აღდგენის, დეოკუპაციისა და ჩვენი ძირძველი ტერიტორიების გათავისუფლებისთვის. Სწორედ ჩვენი ხელისუფლების დაუღალავი ძალისხმევით არის მიღწეული რუსეთის წინააღმდეგ კიდევ ერთი საერთაშორისო სამართლებრივი გამარჯვება. ოკუპაცია აუცილებლად დასრულდება მშვიდობიანი პოლიტიკისა და მტკიცე სამართლებრივი ნაბიჯებით.
Strasburgში რუსეთის დამარცხებით საქართველოს სიმართლე საერთაშორისო დონეზე განმტკიცდა. Სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ რუსეთის წინააღმდეგ ყველა დავა გამარჯვებით 2012 წლის შემდეგ დასრულდა. Რას არ გვაბრალებენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ვუგებთ ოკუპანტ ქვეყანას ბევრ საქმეს, რომელიც სამართლებრივად კიდევ უფრო ამყარებს ჩვენ მიერ მოგებულ პოზიციას პირველად სტრასბურგმა. Ჩვენი სარჩელი საფუძველზე და იმ სარჩელი საფუძველზე სადაც ვიბრძოლეთ უფრო სწორად, უფრო ზუსტად რომ ვთქვა, სადაც ვიბრძოლეთ ნაცებისგან გადამალული მტკიცებულებების მიუხედავად, რას ლაპარაკობენ და რას მოქმედებენ. ისკანდერის ნაწილები დამალეს რეზოლუციას, აგერ რამდენიმე კვირის წინ მხარი არ დაუჭირეს და ამ დროს პრორუსულობის იალსილობას სხვა საბჭოთა მეთოდებით სხვა მიაწერონ და ასე შემდეგ. სტრასბურგში ჩვენ ოკუპანტ ქვეყანას საქმეებს ვუგებთ, იმიტომ რომ მართლები ვართ. საკუთარი სინდისის ქვეყნის ეროვნული ინტერესების წინაშე და ოკუპაციას ერქნება თავის სახელი, ბორდერიზაციას ერქნება თავის სახელი. ამაში მონაწილეობა აქვს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მიღებული იმ ყველაზე საშიშ ძალას, რასაც ოკუპანტი ძალა ქვია, რასაც ოკუპაცია ქვია და მონაწილეობა აქვს სამწუხაროდ მიღებული ნაცმოძრაობას. წლებია საქართველო იბრძვის სასამართლოში იმისათვის, რომ სიმართლე სასამართლოს გზით იყოს კიდევ ერთხელ დადასტურებული და რა თქმა უნდა ეს დიდი მიღწევაა, ძალიან ბევრი ადამიანის შრომის შედეგია, რომ სასამართლომ აღიარა, რომ რუსეთს ეკისრება ბევრი პასუხისმგებლობა იმ უსამართლობისთვის, რაზრის წინაშე დაც დგანან ჩვენი მოქალაქეები სწორედ ოკუპაციის გამო და ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი გამარჯვება. 2008 წლის ომის შემდეგ საქართველო რუსეთს სამართლებრივ ომს უკვე მესამედ უგებს. სტრასბურგის სასამართლომ გაიზიარა საქართველოს პოზიცია და აღიარა რუსეთის პასუხისმგებლობა ქართველი სამხედრო ტყვეებისა და სამოქალაქო პირების წამების. მათ მიმართ არაადამიანური და ღირსების შემლახველი მოპყრობისთვის. სტრასბურგის სასამართლომ აღიარა რუსეთის პასუხისმგებლობა სამოქალაქო პირების თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლების დარღვევისთვის. საქართველომ საკუთარი ქალაქების რუსეთიდან გამოძევებისთვის სასამართლოში ოკუპანტს პასუხი აგებინა. 2006 წელს დეპორტირებულთა საქმის მოგების შემდეგ ევროპულმა სასამართლომ რუსეთს 10 მილიონი ევროს გადახდაც დააკისრა. Გამჯურალობის დასავლური სტანდარტი და უსაფუძვლო წინააღმდეგობა საქართველოში. ყველა ევროპული პარტია ევროკომისიის შუამავლობით ხელსაწერს ქცევის კოდექსს, როგორც ფართო ძალისხმევის ნაწილს ივნისის ევროკავშირის საარჩევნო კამპანიის უცხოური ჩარევისა და დეზინფორმაციისაგან დასაცავად. ეს ცნობა სულ ცოტა ხნის წინ ევროაქტივმა გავრცელა. ევროპა თავდაცვას ცდილობს და პარალელურად ევროპელთა ნაწილი ამავე მცდელობისთვის საქართველოს აკრიტიკებს. რატომ იკრძალება ჩვენს ქვეყანას ის, რაც ევროპაში ნებადართულია? ან როგორ აშორებს ევროპულ გზას ინიციატივა, რომელიც ევროპის ქვეყნების ნაწილში უკვე მოქმედებს ან ნაწილში განიხილება? ანუ კიჩხიკვაძის რეპორტაჟი. Კანონპროექტი, რომელიც საქართველოში კრიტიკული შეფასებების სამიზნე გახდა, ევროკავშირში განიხილება. საუბარია დოკუმენტზე, რომელიც ოფიციალურ ვებგვერდზე ხელმისაწვდომია. ევროკომისია საფრთხეს ხედავს მესამე ქვეყნების სახელით ლობირებასა და ფარულ ჩარევებში. დოკუმენტში წერია, რომ აუცილებელია ევროკავშირის დონეზე ზომების მიღება ახალი დაბრკოლებების წარმოქმნის თავიდან ასაცილებლად. ანგარიშვალდებულება კი ვრცელდება ყველა სუბიექტზე. Უცხოური ინტერესების გავლენამ და ლობირებამ შესაძლოა გარდამტეხი გავლენა იქონიოს ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაზე, არამხოლოდ საშინაო, არამედ საგარეო პოლიტიკაზეც, ქვეყნის საარჩევნო სისტემაზე, ეკონომიკურ ინტერესებზე და ეროვნული ინტერესებისა და ეროვნული უსაფრთხოების დაცვის უნარზე. გარკვეული ინტერესების წარმოდგენის აქტივობების დაფინანსების გამჭვირვალობის ნაკლებობა მოქალაქეებს და პოლიტიკის შემქმნელებს არაძლებს შესაძლებლობას დაადგინონ დაფინანსების წყაროები. შეთავაზება ითვალისწინებს გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების მოთხოვნებს, რომლებიც ვრცელდება ყველა სუბიექტზე, რომელიც ახორციელებს ინტერესთა წარმოდგენას მესამე ქვეყნების სახელით, მიუხედავად მათი სამართლებრივი სტატუსისა. Კანონპროექტის გათვალისწინებით მედია, რომელიც ახალ ამბებს აშუქებს, მოეთხოვება მფლობელებისა და დამფინანსებლების ვინაობის გასაჯაროება. Media სივრცის პროვაიდერებს, რომლებიც აშუქებენ ახალ ამბებს და მიმდინარე საკითხებს, მოეთხოვებათ მარტივად და პირდაპირი წესით ხელმისაწვდომი გახადონ მომსახურების მიმღებთათვის, ასევე მათი იურიდიული სახელწოდება და პირდაპირი, არაპირდაპირი ან ბენეფიციარი მფლობელების ვინაობა, რაც შეიძლება მოიცავდეს მესამე ქვეყნის მთავრობებსაც. შეთავაზება ითვალისწინებს, რომ მედია მომსახურების პროვაიდერები დაფიქსირდნენ სუბიექტის სარეგისტრაციო მონაცემებში და შესაბამისი ხარჯები შევიდეს დაფიქსირებულ ანაზღაურებაში. Დღეს კი ევროკომისიაში ხელი მოეწერა ქცევის კოდექსს, რომლის გათვალისწინებით პარტიები ვალდებული არიან თავი შეიკავონ მესამე ქვეყნების მხრიდან არადეკლარირებულად დაფინანსებული პოლიტიკის გატარებისგან.
Partiebis valdebuleba tavishei kavan ara deklarirebuli interesebis mier dafinansebuli politikuri reklamebis gashvebisgan an svagvarat shuamavlebis chartulobisgan rata kampaniis gzavnilebis qaros mititebis garashe ganatavson. Კანონმდებლობის დანერგვა 2022 წელს ლატვიაში, დანიასა და სლოვაკეთში დაიწყეს. Ამავე წელს მიეცათ რეკომენდაცია ბელგიასა და ესპანეთს საკანონმდებლო ჩარჩოს შესაქმნელად, რომელიც გამჭვირვალობის რეესტრს მოიცავს. კანონპროექტზე მუშაობა განაგრძო ესტონეთის ხელისუფლებამ. კვიპროსმა კი უკვე მიიღო რეგულაცია ლობირების შესახებ. კანონი მოქმედებს ლიეტუვაში, გამჭვირვალობის რეესტრია გერმანიაში, საფრანგეთში კი კანონპროექტი განხილვის ეტაპზეა. მაისში მსჯელობა სენატში გაგრძელდება. Eurocamșerii membrii procesabis paralelura de opoziție sau amtkiceps rom gamcerolobis canoni sakartvelos eurointegrației gzaze khels sheushlis. Konkretul kitkhvebze ki pasukhebi arakt. Eurocamșiri tu gvinda am canonis adgili sakartveloshi ar unda igos. Radom khnedis et paradoks, rodesats eurocamșiris aps. Gamcerolobis canonis miqebis upleba da sakartvelos ara. Ramdenad normalia. Bangits germanelits, amerikelits, britanelits, qola geubnevat ro es ar aris is ასე ვთქვათ, სტანდარტი, რომელიც ევროკავშირს უნდა ჰქონდეს. Მორჩა და დამთავრდა. Არ არის ასეთი კანონი ევროკავშირში, თუ არის მომიტანეთ და მაჩვენეთ. Vin ras miigheps da vin ras da inițirebs Eurocavșiris parglebshi mnishnoloba ar aqs. Eurocavșiris umaglesi samartlebrivi standardi dadgenelia da mas unda sheisabamebodes tsevri sakhamtsefuebis kanondeblobats da im kveqnavisats visats tsevroba unda. Martul Gunț a fost tavarii care trăiau atât mukrzalaven sakartvelos im canonis migrabas romlis analogic eurocavșeșe migrabis procesia. Didi uțna uroba isambave rom critica cu esmus im sagitutan dakavșirebit rase sagitutan dakavșirebitats evropaše da inițirebulia evrokomisiis direktivis sahit ais ukve evroparlamentshia mzgavs iniciativa romlis igive sagitsa regulirebs da kide upro mkatsa. Magalitat. Kartuli kanonproekti ar ekheba fizikur pirebs. Kholo Evroparlamentshi da inicirebuli kanonproekti ekheba fizikur pirebsats. Magram rodesats sakartveloshi laparaki midis imaze rom ar gointereses kanonis shinaarsi, chven am shinaarsi ar unda shevidet. Ikidan gamomdinare rom ragat sakheli unda davarkvat. Es chveni kolegebis khridan aris didi magneboloba, rogor sheidzleba gaakritiko Evropidan, vinc ar unda igo. Is rat tavad Evroparlamentshia inițirebuli, rasats igebs Saprangeti, rat mokmedebs shemdeg Amerikis Shtetebulshi Shtatebshi, Australiashi, Israelshi, Akhal Zelandiashi, inițirebulia Britanetshi. Ese gi sheidzleba matvis da ar sheidzleba kartvelebistvis. Aravitar shemtkhovashi. Eseti damokidebuleba chventvis aris kategoriulad miugebeli. Evrokavshiri kanikhilavs mesame kveqnebis gavlenebis tsinaavdeg brzolis kidev upro zlier mekhanizmebis amushavebas. Chven aks saubrobt kholod da kholod gamchvirvalobaze, rats emsakhureba nebismier demokratiul sakhamtsiposhi khalkhis mosakhleobis informirebulobas. Namdvilat usamartsloa, rodesats adamianebi, romlebits tavad kanikhilaven am sakitxs sakartvelos shemtkhovashi mas umkatsresi Snobilia isit rom Eurocavșiris mokhalakhebis sheshpotebulni arian Eurocavșiris demokratiaze sagareo charevis zemokhmedebit. Umravlesoba moitkhova meti gamchirvaloba interesta tsarmodgenis sakmianobashi. Sajaro konsultatsia machuena rom saqiroa Eurocavșiris khmedeba rata gaizardos gamchirvaloba lobirebis sazogadoebastan urtiertobis sakmianobebtan da nebismier sva aktivobaze romelits mesame kveqnebis sakhelit ganxortsielebisas mnishnolovan gavlenas axtens demokratiaze. Gamchirvale 70 milioane mesame sectorshi romelis irtsmneba rom qvelaperi gamchirvalia da dasamali araperi. Sakartveloshi aravenitsis ras mukhmarda donorebisagan miqebuli soliduri tanxa gamkharjvelebi araperis amboben mat datsvas opozitsia traditsiuli metodebit stilobs. Megin Arsavidze gi ambobt. Ramiznobriobit dakharja shvidma arasamtavrobo organizatsiam gaumchvirvale 70 milioni. Amaze saubars opozitsia gaurbis. Chveul mdumarebas inarchunebs mesame sektori. Mat datsvis funktsias opozitsia kisrulobs. Amaud tsdiloben sazogadoeba darzmunon rom arasamtavrobo organizatsiebis finansebi gamchvirvalea. Rusuli rublebis shemqure Elene Khoshtariam ki sheuratsqopit tsada misi uargumentobis gadaparva. Declarații sardgena rusului, a calbatanului. Rusului, hartă cu el, sardgena. Declarații sardgena. Da, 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 declarații. Vada pe el, declarii rebulie, da, e sari tu i li. Sastru, spinează, de ce am iubit, da, s-a luat iscan, anu, te bit rusetis, gaunul, sfera, știu ce bit, ca să mai zis, am denihnit. Zurab Japarizis, mamki, romelmați opoziției, strategia dat cu ahla, egreț o debul message box trus.
მე სხვა რაღაცა ვთქვი, ჩვენ არ შევარდთ ქართული ოცნების პროვოკაციული წინადადებების განხილვაში. დეკლარაციის არგენა რუსულია, ამაზე რომ იყოს. კანონი არის თავიდან ბოლომდე რუსული. ყველა NGO-ს მოთხოვნა გამჭვირვალობის და იგი თავის ელექტრონულ შესაძლებლობებზე საშუალებებზე, ისევე როგორც ჩვენ ტელევიზიები ამას საიტზე, როგორც ფთხოვს კანონმდებლობა, ამას ვაქვეყნებთ. ნიკა გვარამიას ეს შეფასება ალბათ უფრო დამაჯერებელი იქნებოდა, რომ არ გვახსოვდეს. სულ ცოტა ხნის წინ გაკეთებული მისივე განცხადება. ცდილობდა საზოგადოების დარწმუნებას, რომ მთავარ არხს გრანტი მიზნობრიობის გარეშე დაუმტკიცდა. გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ უარგუმენტობაში ოპოზიციას არ ჩამორჩება სალომე ზურაბიშვილი. კითხვები მისთვისაც გამაღიზიანებელი აღმოჩნდა. ან ევროპა, ან რუსეთი. Და ჩვენ ვიცით რა გინდა. Თუ არ იცით, ისწავლეთ და წაიკითხეთ. ხელისუფლება მესამე სექტორს გამჭვირვალობის შიშის დაძლევისკენ მოუწოდებს. ოპონენტების და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილის განცხადებები კი შეაფასეს როგორც ბრძოლა შავი ფულისთვის. ერთადერთი კონსულია გამჭვირვალე NGO და მედია მიმართულებით. მე პირადად ყველა პოლიტიკოსი, საჯარო მოხელე, ადამიანი, რომელიც შემოსავალი ჩვეულებრივი მოქალაქე ნებისმიერ, რომელიც შემოსავალი 40000 ლარს ხდება და ასე შემდეგ, არის ვალდებული, რომ შეავსოს დეკლარაცია. წარმოიდგინეთ 85 მილიონიდან ყველაზე მდიდარი 7 NGO რასაც ხარჯავს 70 მილიონი სად არის კაცნა არის. ერთ-ერთმა NGO-მ დაადეკლარირა, პირობითად ოღონდ დეკლარაციის შესრულების ვალდებულება არ აქვს, გამოაჩინა 0.4%. წარმოიდგინეთ. ნუგეშინიათ გამჭვირვალობის. როგორ შეიძლება ცივილიზებული სამყაროს წევრად მიიჩნევდე თავს და ასე გეშინოდეს გამჭვირვალობის? მე მგონი ჩვენც რო ვერ წარმოგვიდგენია, იმხელა რაღაც აქვს დასამალი მათ. ეს არის მათი ბრძოლა შავი ფულისთვის და ჩვენი ბრძოლა სუვერენიტეტის გამტკიცებისთვის და დამოუკიდებლობის ხარისხის გამტკიცებისთვის. ჩემთვის გაუგებარია, რატო უნდა დაუმალო ადამიანმა ან ორგანიზაციამ საკუთარი ფინანსები, როდესაც არაფერი მოაქვს დასამალი. ეს არის სულად გაუგებარი. ესე იგი აქ ცალსახა არის, ჩემი კიდევ ერთხელ ხაზგასმით რომ ეს ჩემი პირადი მოსაზრება, რომ მათ აქვს რაიმე დასამალი. Потому что иначе в этом случае сулят гаугебере. Мне ვერ ვხედავ, როგორ შეიძლება იყოს გამჭირვალობა რუსული, როდესაც გამჭირვალობა არის წინდად ევროპული და დასავლური ცივილიზაციისათვის დამახასიათებელი ღირებულება. სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლებმა დღეს საერთაშორისო გამოხმაურებებზეც ისაუბრეს. უკვე რამდენჯერმე მოვისმინეთ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის განცხადება, რომელიც კანონპროექტის ხელახლა ინიციირებით შეშფოთებულია. მეთიუ მილერისგან ამ კითხვაზე პასუხს მხოლოდ ერთი ჟურნალისტი, ალექს რაუფოღლუ ითხოვს. მისი კავშირი კი უკვე დადასტურდა იმ ლობისტებთან, რომლებიც ფორმულამ დაიქირავა. ეს ინფორმაცია სწორედ ამერიკაში მოქმედი კანონის ფარას საშუალებით გახდა ცნობილი. გამჭვირვალობის კანონის მიღებას საფრთხე დაღიქვამს გაეროს საქართველოს წარმომადგენლობა. არ არსებობს სოფლიოში, მათ შორის არ ჩვენ მეგობარ ქვეყნებში, არც ერთი ოფიციალური სტრუქტურა ან ადამიანი, რომლის პოზიციას ჩვენ გავიზიარეთ არგუმენტის გარეშე. ზუსტად იგივე მიდგომა, რატომ არის ევროპაში კარგი და საქართველოს ცუდი, ვინმე მე მითხარით ხალხო და დავფიქრდები, აი პირობას გაზრდებ, რომ დავფიქრდები ამას სერიოზულად. ჩვენს თავად პარტნიორებს ყურადღებით უსმენთ, მაგრამ ჩვენ ვართ სახელმწიფო, რომელიც იცავს თავის ინტერესებს. როდესაც თქვენს კანონს უცხოური აგენტების შესახებ ფარას გააუქმებთ, ამის შემდეგ ჩემის აზრით გექნებათ შესაძლებლობა, რომ ამ ტონალობაში გველაპარაკოთ. ამ დრომდე პასუხგაუცემელია მთავარი კითხვა, რისთვის დაიხარჯა 70 მილიონი. 7 არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ 2012 წლიდან 85 მილიონზე მეტია დახარჯული. აქედან კი მხოლოდ 18%-ია დეკლარირებული. დეზინფორმაცია, რასაც ევროპა უკვე ექცევის ახალი კოდექსით უპირისპირდება, ევროპის სახელით ვრცელდება საქართველოში. ქართული ოცნება გამჭვირვალობის კანონის შესახებ საზოგადოების სწორად ინფორმირებას ცდილობს ოპოზიცია ამ სიმართლის ჩახშობას. კამპანია სოციალურ ქსელში და პლაკატებთან ბრძოლა ქუჩებში. ნინო არღვლიანი გიამბობთ. თუ კი ყველაფერი სუფთადაა, თუ კი ყველაფერი წესრიგშია, გამჭვირვალობის ნუგეშინია, შეავსე დეკლარაცია. ამ შინაარსის ეგრეთ წოდებული ქარდი ერთადერთი არაა, რითაც ქართული ოცნების ახალგაზრდა წევრებს საზოგადოებისთვის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე ინფორმაციის მიწოდება სურთ. სოციალურ ქსელში, თბილისსა და რეგიონებში პლაკატები ერთდროულად გამოჩნდა. ნაცების ოფისიც ავაჭრელეთ.
ხალხმა სიმართლე უნდა გაიგოს. ეს არის კანონ პროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. უნდა გაიგოს ხალხმა სიმართლე და უნდა გაიგოს თუ რატომ არის ეს კანონი არარუსული, არამედ ევროპული. საზოგადოებამდე სიმართლეს მაინც მივიტანთ. ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისზე პლაკატებმა მხოლოდ რამდენიმე საათი გაძლო. პარტიამ არგუმენტების ნაცვლად არჩევანი ისევ პოლიტიკურ ხულიგნობაზე გააკეთა და პლაკატებიც ჩამოხია. გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე პლაკატებს ქუჩაში ებრძვის ნაციონალური მოძრაობა, სოციალურ ქსელში კი მათთან დაკავშირებული ორგანიზაციები. საერთაშორისო გამჭვირვალობა გამჭვირვალობის წინააღმდეგ, ეს ეკა გიგაურის ფეისბუქ პოსტიდან აშკარად იკითხება, როცა ის საზოგადოებას იმასაც ატყუებს, თითქოს პლაკატები ბიუჯეტის ფულით იბეჭდება. აქვე აქტიურობს სერგი კაპანაძის გრასი და ასევე ფაქტჩეკი, რომლებიც სოციალურ ქსელში პოსტ სასპონსორებენ თითქოს ამერიკასა და ევროპის ქვეყნებში მოქმედი კანონი საქართველოში რუსულია. თუ ეს საქართველოდან მიწოდებული ინფორმაცია არ არის, ძალიან სპეკულაციური და ძალიან დაბიო, მათი კონტრაქტორი კომპანიებიდან სერგი კაპანაძე და ასე შემდეგ რომ ხელმძღვანელობენ. აბა ხა, ხო არ დაუჟდებოდა იმის, რა ქვია, ცენტრალურ მეტას ცენტრალური აპარატის სტაფი და ხო არ გაარჩევდა საქართველოდან კონტენტი, იყო ბინძური, ტყუილი, მიწოდებული და დაიბლოკა, მაგრამ შემდეგ როგორ ჩანს დაფიქრდა ვიღაცა, რომ ასე პოლიტიკურ დებატებში ერთი მხარის არგუმენტების ესე უაპელაციო დაბლოკვა არ ვარგა. დასმენის ინსტიტუტს არ ქვევენ. ანუ ქურდული გაგებით უნდა წეროთ კანონები, თუ ეს რა არის? საიდან მოიტანეს ეს ტერმინი? ასეთი სიბინძურე საიდან მოიტანეს? ხმაურიან კანონპროექტზე ოპოზიციის ლოგიკა იქამდე მიდის, რომ ცენზურის გამართლებას ცდილობენ. შავ ფულს ოპოზიციაში ბევრი მფარველობს, თუმცა ყველა არა. ძალიან კარგია, რომ ფეისბუქში იქნა დაბლოკილი ქართული ოცნების ტროლების ეს საიტები, რომლებიც ემსახურებიან რუსეთს. ბიუჯეტი არის წინასაარჩევნო თავარი იარაღი. და ეხლა პლაკატებზე ამას დახურდაება, რა ვიცი, ოკეი, პლაკატების თუ ბიუჯეტი დააფინანსეს, ძალიან ცუდი. საზოგადოებამ რომ სიმართლე არ გაიგოს, ოპოზიცია და არასამთავრობოები ყველაფერს კადრულობენ. ქართული ოცნებისთვის ამის ნათელი მაგალითია ცენზურა სოციალურ ქსელში და ამას ადასტურებს ისიც, რომ იგივე ოპოზიცია და იგივე ორგანიზაციები თავად მილიონებს ხარჯავენ ხალხის შეცდომაში შესაყვანად. პლაკატების გამოკრა აუცილებელი, რომ ხალხმა ზუსტად იცოდეს რა ხდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა გვეუბნება, რომ გამჭვირვალობა საჭირო არ არის, აბსურდია. ის განთავისუფლდა ამნეზიისაგან, სააკაშვილი მორჩა. ეტყობა ახლა ამათ დაეწყოთ ამნეზია. რატო გონიათ, რომ პლაკატები სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის დაფინანსებული? ცენზურა მიმუშავა ზუსტად ერთი საათი და დამარცხდა სასტიკად, და ესე დამარცხდება ყველა, ვინც იკადრებს და ეცდება ხელი შეუშალო საზოგადოების ინფორმირებულობას. და ამის გარდა ჩვენ ვნახეთ ძალიან დიდი პარადოქსი, როდესაც ეს მდიდარი NGO-ების წარმომადგენლები კითხვის ნიშნებს სვამენ, თუ რამდენი თეთრი საათ დაიხარჯა მაშინ, როდესაც ყველაფერი საჯარო არის და თვითონ 70 მილიონი აქვთ დახარჯული, ისე რომ მისი მიზნებრიობა არსა დარჩანს. ოპოზიციის და არასამთავრობოების რამდენიმე დღიანი ცენზურა ძალას კარგავს, თუ კი მანამდე გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე ნამდვილ ამბებს ფეისბუქის თანამშრომლის მიხეილ სააკაშვილის, სოცმედიის ყოფილი ხელმძღვანელის ნიკოლოზ ბოლქვაძის დახმარებით ბლოკავდნენ. იმავე სოციალურ ქსელში უკვე რამდენიმე საათია ვირუსულად ვრცელდება ეგრეთ წოდებული ქარდები, კვლავ იმის ასახსნელად, რომ კანონი არა რუსული, არამედ ევროპულია. გამჭვირვალობასთან ბრძოლის მიზეზით გავიდა ამჯერად ოპოზიცია და მესამე სექტორი ქუჩაში. მსვლელობა 9 აპრილს უკვე შეფასდა გამჭვირვალობისა და დამოუკიდებლობის წინააღმდეგ მოქმედებად. გიორგი აბაზაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, რა ხდება? დასრულებულია თუ არა დღევანდელი შეკრება და რა შედეგით? გამჭვირვალობის კანონის მოწინააღმდეგეთა აქცია დასრულდა, თუმცა რუსთაველის გამზირზე მოქალაქეთა ნაწილი მაინც რჩება. უნდა ითქვას, რომ დღეს საკმაოდ ბევრი ადამიანი იდგა აქ, დაახლოებით 800-დან 1000-მდე. ისინი შეიკრიბნენ ჯერ რესპუბლიკის მოედანზე და შემდეგ მსვლელობით მოვიდნენ პარლამენტის შენობასთან, სადაც არაერთი განცხადება გაკეთდა, მათ შორის იყო მოწოდებები იმის შესახებ, რომ შეიძლება მეტი ადამიანი უნდა გამოვიდეს ქუჩაში და უნდა გააპროტესტონ კანონი გამჭვირვალობის შესახებ და არ უნდა მიიღოს საპარლამენტო უმრავლესობა კანონი. აქ აქტიურად ჩანდა დღეს ბანერები და ეგრეთ წოდებული პოსტერები წარწერებით
თავისუფლება მიშას, მათ შორის იყო LGBT დროშები, დღევანდელი შეკრება მართული გუნდმა უკვე შეაფასა როგორც შეკრება დამოუკიდებლობისა და გამჭვირვალობის წინააღმდეგ. აქციაზე იყვნენ ოპოზიციონერი ლიდერები და არასამთავრობო სექტორის წევრები, რომლებსაც დღესაც დაბნეუდათ და ერთდროულად აღიზიანებდათ შეკითხვა კონკრეტულად რა წერია კანონის შინაარსში, რუსული ესევე დეკლარაციის შევსება მომდინარე ფინანსების შესახებ, რატომ არის რუსული. Უშუალოდ აქტივისტებმა არ იციან კანონის შინაარსის დეტალები, უნდა ითქვას შეკითხვაზე, რა არის კანონში რუსული. ისინი ამბობენ, რომ არ წაუკითხავთ შინაარსი, თუმცა, როგორც ამბობენ, ის არის რუსული. ოპოზიციასაც და სამოქალაქო აქტივისტებსაც დღეს აღიზიანებდათ ჩვენი შეკითხვა და იყვნენ აგრესიულები. ყველაფერი რუსულია ამ კანონში, ამერიკისთვის რუსულია, ბრიუსელისთვის რუსულია, გერმანიისთვის რუსულია, საფრანგეთისთვის რუსულია, ქართველი ხალხისთვის რუსულია, ვისთვის არ არის რუსული, რუსებისთვის არ არის რუსული. ეს პროპაგანდა, ჩემო მეგობრებო, ის, რასაც სამწუხაროდ თქვენი ტელევიზია ეწევა, არის ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ მიმართული. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ გადმოდით ხალხის ხარეზე, დადეგით იქ, სადაც თავისუფლებაა. ეს კანონი ერთ ადამიანს მაინც თუ უკეთეს ცხოვრების საშუალებას მისცემს ქვეყანაში. აი, რომელ სფეროს მოაწესრიგებს, ფასებს გააიაფებს, ემიგრანტები აღარ წავლენ ქვეყნიდან, სამუშაო ადგილები შეიქმნება, აი რა დივიდენდს მოუტანს ქვეყანას. კანონი არის რუსული, განსხვავება არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში მტერი არის რუსეთი და ჩინეთი და ჩვენთან მტერი არის როგორც ჩანს ამერიკის შეერთებული შტატები და პარლამენტის შენობა. არ გეწერება. დაობაზე ხარ? არ შემიძლია ლაპარაკო. მე კი არ ვავტარს თელი მსოფლიო ამ აპროტესტებს, რომელი პუნქტია რუსული თუ შეგეძლიათ როგვითხრა. რომელ პუნქტმა ყველა პუნქტს აპროტესტებს ვისა? ყველაზე საზიზღარი ხალხი ხართ და მაგარი უნამუსოები. კონკრეტულად რა საპროტესტო ჩინა? რუსული კანონია. რატომ? რატომ? იმიტომ რომ ევროპა, ამერიკა ყველა ეუფნება, რომ ეს კანონი არ მიიღოთ ევროპაში ვერ შეყავთ. ესენი მაინც თავისას იძახენ. სიმბოლიზმი და ერთგვარი ლუსტრაცია 9 აპრილს რუსთაველზე დგომა გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ, ასე შეაფასა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ დღევანდელი შეკრება. ამაზე მეტი სიმბოლიზმი, ამაზე მეტი ილუსტრაცია რა უნდა იყოს და ამაზე მეტი მტრობა რა უნდა ჩაედინონ? 9 აპრილს მართავენ მსვლელობას გამჭვირვალობის და დამოუკიდებლობის წინააღმდეგ. შეკრება გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ დასრულებულია, როგორც თქვეს საქმდგომებმა, მომდენო შეკრებას აუცილებლად გამართავენ მაშინ, როდესაც უკვე იურიდიული კომიტეტი განიხილავს კანონის გამჭვირვალობის შესახებ და გააკეთეს მოწოდებები, რომ მეტი ადამიანი უნდა გამოვიდეს ქუჩაში. გმადლობს გიორგი აბაზაძე იყო. ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ საკონსტიტუციო ცვლილებების სახალხო განხილვა იწყება. ოპოზიციის უმეტესობა პროცესს ბოიკოტს უცხადებს. პროტესტის არგუმენტები მართველ გუნდს არც ამჯერად მოუსმენია. ეს ზედაპირული წინააღმდეგობა კი ქართული ოცნების შეფასებით პროპაგანდის მხარეს დგომას ნიშნავს. თამარ შარიკაძის რეპორტაჟი. ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო სახალხო განხილვები დაიწყება. უკვე ცნობილია, რომ ოპოზიცია პროცესებში ჩართვას არ აპირებს. ოპოზიციას ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ კანონპროექტზე საუბარი არ სურს და მათ პასუხებში ისევ ჩვეული რიტორიკა ისმის. ერთადერთი პროპაგანდისტია საქართველოში, ეს არის რუსული პროპაგანდისტი, ქართული ოცნება, რომელიც გაცხადებულად ემსახურება რუსეთის ოკუპანტის ინტერესებს ამ ქვეყანაში. საკონსტიტუციო სახალხო განხილვაზე ამაზე გეუბნებით მე ამ პროცესში რა თქმა უნდა არ ჩავერთვით. რა თქმა უნდა ჩვენ ამ საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში მონაწილეობას არ მივიღებთ. მათ არა აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა და ეს პროცესი მათ წამოიწყეს წეცენას არჩევნო, ასე ვთქვათ, აგიტაციის სახით. მმართველ პარტიაში ოპოზიციის პათოსი არ უკვირს. სახელისუფლებო გუნდის განმარტებით მათ ოპონენტებს მოსახლეობასთან საკუთარი პოზიციების დადასტურება არ სურთ, რადგან უცხოელი პატრონების მითითებებს ასრულებენ და დგანან პროპაგანდის მხარეს. პროპაგანდის წინააღმდეგ და რეალურად ამავდროულად და უფრო მეტად ჩვენი მომავალი თაობის არასრულწლოვნების და უჯახური ღირებულებების დაცვის კანონპროექტთან დაკავშირებით არ ერთვება ჩვენი ოპოზიცია, ესე იგი ისინი დგანან პროპაგანდის ხარეს. და თუ ამას ვაბრალებ უკაცრავად, მაშინ დააფიქსირონ პოზიცია, მხარი დაუჭირონ ჩვენს კონსტიტუციურ კანონპროექტს, საკონსტიტუციო კანონპროექტს ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ნახეთ ეს სოფლიო ტენდენცია, რომ ეს გამოწვევა, ხო? მათ შორის ნახეთ ევროპაშიც, სხვა ქვეყნებში, სადაც ხდება საბავშვო ბაღებში ეს პროპაგანდა,
da, ragaz, cunoaște dobiți amagle, ba tu ragaz, da, vizi, janda, ba raut, sau doamnă, scop, pune previa, ce e învițat, ce e însăzgat dobas, da, amitom, Israel, țară, propaganda. Ce nu da, cu tot dar gavotar. Cine s-a arcevnut campania simit osmeva has opoziția romat, nu s-a hleobastan, așe uzli atimist kmaro LGBT propagandist, cine am nexome bismire baris, auțile belirat ganmati uțhoeli tam kotebi de uțhoeli partniorebi, amiskamo alba tașgian de agargad muric hamen tanheps. Sa procedura s-a kithtadat esebis comitet i hual helmut erebis namdulo bazdat, gen statgen lebis proiectis mumzadebis șemdek i documenti s-a covoltau, s-a halho ganhil va daitzeba. Procedurile gatvalis nebulia rom, tanabari monacele obaios, am comisia și martueli partei sa, da opoziției sa, cergerobit comitetul zdatske bande, matim zauba, gamohatuli araris, da picroprom, mat are copat, is, ca se tocat gambe de opa, da simamace, rom, cartueli halhis, aiam mothona standarda, ca și robit, tavianti poziția gamohatuli. Martuale gândis inițiativă, imiginea LGBT pentru a uplebe bida propaganda. Rva punctian documente am drum de concret ulida argumentire bulișenișne bi argamat kmula. Kidevertii Han Moklet Oili radicală bisganda, cartulis pe samsahure bis discreditații sunt steloba. Concretul media sa șole pe psicarțele pe informații, sram de nimic cu canașii mai ciuri sa cartulo și americani diplomate bis geam talo bis da zene bis sa hep usaptu bis samsahure pasohom. Srogur circova, scap siram armul ctaranu, istese s opoziției, snazeliam kitsebda, da, amișe sa hep opiția urgan schadeba, Washington și zgageta, ketevan Grigorașul cu tu supromens. Opoziția este radicală, urinațele speculație, bitre sahamci pe usaptro, bisam sahur, madasru, lagau cele vulgane, schadeba și utreba, americani diplomate, bisam sahur, bisere, bisese, hebgar cele vulgane, dezinformația, scamul, hmaura, romelice, greco de vole, havana sindromi, tare, snobili. Oprozustat, că s-au baria jurnalistul, gamuzie, bismasa, lepsi, arsebu, vara, uze, titkos, rusetism, tavari, sada, zoero, samartol, ostanem, șomle, bishoada, s-o cuirana și americani, da, canadel, diplomate, psamul, autnen. Mačori s-au baria, o sakartolo și rusetism, era americani diplomate. Meugli sau araudă moțamis pacte. Sushi ambubeiro, media sa șoale pe informații scaucele, bișem de xahem ce pausap trobi sam sahurma, și sa bamis reagire bam de gargo uli droizgan malubași, ide veri schelgada moțmah niștului pactebi, te dam cu trebuli sa erta și riso practice scatualistine, bi dai lodă sa cmestan, ușalo și ehebism cone partnerim, haris merga ca te bulu pizza urgan schadebas. Te trei sahli sahem ce po departament, i sada pe antagonistan schadebe bitki, gair barom se motah niștul pacte ad giliarț conia. Isetma competenturma uțhebebma, rogorița Americii și ertebuli ștatebis, centraluri sa da zoro sa agento da sahamțipo departamenti, arda adasture, jurnaliste bismier gamo cuhnebuli pacte bis arseboba, aramarto sakartolo și oriete soțtert, cel saramed, schoada schoțels, soplio schoada schoque ganeși, sakartolo sahamțipo usapt hoebis sam sahuri, agnișul reagire bas sau sabit, amom curavad mici, nevzritat, strula dac ma copilda, sa zugadoe bis interesi, sam tuharuarom, americeli partnerii bismi credan, amum curavi ganmarte bismi uchedavat sa cartoși, mai în sa agmocindnen politicura da angajire buli, calke ulipire bida media sa șoale bebirom le biceet sadnen, esak itchirogorț hovel tuiz gamo echene binat, speculație bistuiz da sahem cipo usapt hoe bisam sahuris, discreditații sunt steo bistuiz, ksur sa zoga doeba davart smunotrom, region și momate buli gamo coe bisponze, usapt hoe ba sa cartoși, tatsulia maximal urdoneze. Tu acum de Gheorghe Vașadze am bob darum sa cumise gamuzie ba sa cartolo și unde dați rebuli, o trăs misi parte este urma pata, mangi galazem, na bici uc angadat gadat cu arom arți sa am tema si cnopsta, verți rameze, ecneba pretenția. Tumca are ni seti opoziția ne rebiți, romle bistuisat sa americii dan capiogan schade bebe ara pers nișnops, da hel si se susi scani șueren. Oponente bi sa pa suhot, martul gunci am bob în rom, radicale bi sunt tavari mizanim hold mavne bloba, da sa cartolo susap trobi sa am sa huri discreditația. Aruicnul am să cumșe să vom să tărcii tu sînșne viarno. Să cum arici arări da, vreunul spus așa, nu spus când scade, băs. Întâi vor da niște oameni arici, s-au rădăcit media și de altor totul media și. Și unde ba iseti zime și ne arici informații lor. Cine este care este teritoriul? Să cam uite neva iseti tipi să zâmlau romtăt ruseti e brzuis. Nici nu trebuie să mă opriu, să ne bismi el zertul și.
Goni saciro obsupro seriozul da sigarmiseul pasuhebs. Absolutur tanxodrashia Amerikis Sheretebul Shtatebis ofitsialur donze gaketebuli gantskhadeba da kartulis petsamsakhuris gaketebuli gantskhadeba. Aseti fakti ar dasturdeba da shesavamisat is kampania romelis am imartulebitats aatsqes natsebma da nati mediis tsarmadgleba aris tqvil da ubrot kartuli usaptkhoebis dazianebas isakhaws miznat 23 adamias ertet ragatsa simptomebi khondat da tavis tqvilebi tu ragatsa da shemde gadatsqutes tavadroma etqoba ეს დამთხოვა იყო და ეს იყო საფუძველი იმის რომ რაღაც ეჭვი შეეტანათ ხომ არ იყოს ყაქვეყნებში რაღაც მოხსენებული ჰავანის სინდრომთან ხო არ ქონდათ საქმე და იმდენად არასერიოზულად მიიჩნიეს თავის როზე რომ ამერიკელმა და ქართველმა სპეცსამსახურის წარმომადგენლებმა თუ პარტნიორებმა და მეგობრებმა ჩათვალეს რომ გამოძიებაც კი არ უნდა დაწყებული ამაზე როგორც ვიცი დაწყებული იყო როგორც ვიცი გამოძიებაც კი არ დაწყებული და აი ამ არაფერს იდიან ქართული სპეცსამსახურების საზიანოდ და საბოლოოდ საზოგადოებამ ნახა რომ ვაშინგტონში გაკეთებულმა განცხადებებმა და სუსის განმარტებამ რადიკალების სპეკულაციებს წერტილი მალევე დაუსვა. მადლობა ქეთი გრიგორაშვილს. ეკონომიკის სამინისტრო პრემიერ-მინისტრის დავალების შესრულებას შეუდგა ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატზე საქართველოდან გერმანიაში, კერძოდ კი დიუსელდორფში, დორტმუნდისა და ჰამბურგის მიმართულებით ფრენის სიხშირის გაზრდასა და რეისების დამატებაზე ავიაკომპანიებთან მოლაპარაკებები დაწყებულია. პრიორიტეტი ხელმისაწვდომი ფასებია. გივი კუჯავაგი ამბობთ. ფეხბურთის ევროპის ჩემპიონატზე საქართველოსა და გერმანიის ქალაქებს შორის დამატებით რეისებზე მუშაობა დაიწყო. შეხვედრა გაიმართა ეკონომიკის სამინისტროში. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ რეგისტრირებული ავიაკომპანიის წარმომადგენლებთან დიუსელდორფის, დორტმუნდისა და ჰამბურგის მიმართულებით არსებული რეისების სიხშირის გაზრდასა და ახალი რეისების დამატებაზე იმსჯელა. ჩვენ ქონდა მნიშვნელოვანი შეხვედრები ყველა იმ ავიაკომპანიასთან, რომელსაც აქვს შესაძლებლობა პირდაპირი ფრენები უზრუნველყოს თბილისიდან ჰამბურგის, დორტმუნდის, ისევე როგორც დუსელდორფის მიმართულებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უზრუნველყოთ ჩვენი გულშემატკივრების პირდაპირი ფრენებით, ხელმისაწვდომი ფასებით. ჩვენ გამოვთქვით სურვილი უზრუნველყოთ ქართველი გულშემატკივრების გერმანიაში გამგზავრება მთელი ჩემპიონატის მსვლელობის დროს. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოქალაქეებისთვის. პრემიერის ინიციატივა მოსწონს ფეხბურთის ფედერაციას. ლევან კობიაშვილი ამბობს, რომ გერმანულ სტადიონებზე ქართველ გულშემატკივართა ყოფნა გუნდს უფრო მეტ მოტივაციას მისცემს. ევროპის ჩემპიონატზე რაც უფრო მეტი ქართველი და გულშემატკივარი იქნება გერმანულ სტადიონებზე, მით უკეთესი და რა თქმა უნდა ეს უდესი მოტივაცია არის პირველ რიგში გუნდისთვის. და ცხადია რომ ქართული გულშემატკივრებისთვის ის რომ ასეთ საშუალება გაჩნდა რომ მეტი რეისი გაჩნდეს ხელმისაწვდომი იყოს ძალიან დიდი დახმარება და ვფიქრობ რომ ქართული გულშემატკივარი ამას იმსახურებს და ძალიან მიხარია რომ პრემიერ-მინისტრისგან უშუალოდ მისგან გაჟღერდა ეს ინიციატივა. ქართველ გულშემატკივართა ხელშეწყობას იწონებს პარლამენტიც. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ გერმანიაში საქართველოს ნაკრების მატჩზე დასწრების სურვილი ბევრ ადამიანს აქვს და მნიშვნელოვანია, რომ მათ გერმანიაში სტუმრობა ხელმისაწვდომ ფასად შეძლონ. ამ გმირობის კვალდაკვალ ჩვენ რაც შეგვიძლია უნდა გავაკეთოთ და პრემიერის ეს ინიციატივა სამას ემსახურებოდა, რომ რაც შეიძლება გაუადვილდეთ ქართველებს მათი გულშემატკივრობა, იმიტომ რომ თითოეული წამოძახილი, თითოეული ენერგიით, ეროვნული ენერგიით დატვირთული სიტყვა, სიმღერა, ხმაური იქნება მათთვის უდიდესი სტიმული, რომ საოცრება ჩაედინონ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრმა ადამიანმა მოისურვა დასწრება ევროპის ჩემპიონატზე. და გამოსავალი რომელიც პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა ნამდვილად მისასალმებელია ეს პროცესი თავისთავად რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოხდეს ჩვენი გუნდის საგულშემატკივროდ ალბათ ფეხბურთელებისთვისაც და თვითონ ქვეყნისთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება. გერმანიის მიმართულებით პირდაპირი ფრენისა და რეისების ხელმისაწვდომ ფასად დანიშნვაზე მუშაობა ირაკლი კობახიძემ ეკონომიკის სამინისტროს თავრობის გუშინდელ სხდომაზე დაავალა. სავაჭრო ეკონომიკური, სატრანსპორტო, ლოგისტიკური და ერთობლივი რეგიონული პროექტები საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე თურქმენეთში იმყოფება. შალვა პაპუაშვილმა მაღალი რანგის შეხვედრები გამართა, მათ შორის მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტთან. ცენტრალური აზიის რეგიონში ვიზიტის ფარგლებში პარლამენტის თავმჯდომარე ხვალ ყაზახეთს ეწვევა. პარლამენტის თავმჯდომარე თურქმენეთის პრეზიდენტს შეხვდა. ისაუბრეს ორ ქვეყანას შორის არსებულ თანამშრომლობაზე. თურქმენეთის პრეზიდენტმა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ ურყევი მხარდაჭერა დაადასტურა. ქონდა საუბარი ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობაზე, განსაკუთრებით შუა დერეფნის განვითარების პერსპექტივებზე. ქონდა ასევე საუბარი იმ კულტურულ თანამშრომლობაზე, რომელიც არსებობს ჩვენ ქვეყნებს შორის. მადლობა გადაუხადე მე
Turkmenetis prezidents în gadațcotelebistvis rom Ashkhabadshi daidgas Shotarustavelis tsegli, esa tkomda aris didi jesti pastevitsemisa kartuli kulturis da istoriis mimart. Dreswa Shalva Papuashvili Turkmenetis mejlisis tamjdomaresat chekhda. Reformebisa da sauketiso gamotsilebis gaziarebis miznit. Sakartveloshi Turkmenetis saparlamento delegatsiis viziti daigegma. Mișolovania rom, megobrobiș cupe formaci urtetobis garda, asebe sectorului urtetobebi kanvitardes komitetep shoris, vinaidan im saerto interesebis ganxortselebas asats ekonomikuri da sa tranzito potențialis gamoqeneba kvia, amas chirdeba shesavamisi sakmamdeblo charcho da am charchos shesakmelat mișolovania parlamentebis tanamshomloba. Khazi gaesua megobrobiș cupis urtiertobis upro met intensiurobas da ormkhrivi tanamshomlobis kutkhit gaghmavebos. Saparlamento delegatsiam shekhvedra gamarta sagareo sakmeta ministrtanats. Saubari sheikho Shavizqvis tsqalkvesha kabelis proekts. Turkmenetis sagareo sakmeta ministris shepasebit sakartvelos strategiuli roli mnishvnelovania. Mkhareebma isaubres regionshi mshvidobis shenrchunebis autsileblobaze. Saubari sheikheboda orkhriv avia mimoslas shuaderepnit da interesebulia turkmenuli mkhare turistuli potentsialis zrda. Turkmenetii tavsi energoresurse bit. Uagresat mnishnolovani kveqana aramardo regionis, aramed soplius tvalsazrisit da zalyan mnishnolovania mchidro urtiertoba am kveqanastan. Shetankhta shemdegi vizitebis tarighebi daakhlobi ti tarighebi da is sferoebi moinishna sadas am urtiertobis gaghrmaveba aris shesadzlebeli. Vizitis parglebshi Shalva Papuashvilma shekhvedrebi uzbekur mkharestanats gamarta. Khalki parlamentis tavmjdomare shekhvedrebs Qazakhetshi ganagrzobs. Dghis sva temebit shekhvdebit reklamis shemdeg. Cronica Globului de pe Eterșia, Madluba Tavisu Prebistuis, cu Evan Adres, Hrapril, Zdahu Pulebs, da, Sakartvelos, da, Muki de Globis, Kamuts Hadevas, Ixenep, Sotstat, Hutmetic, Listin, Rustavulis Gamzir, Ze Sapčota Armija, Mšedobejani Mitingi, Orle Sulinić, Bebi, da, Mocam Lulia, Iric, Sastika Darbia. Da, e oba odsta erti Adamijani, Tragikuli Molene, Bidan, Oric, Lišem, Deki, Uzena, Esma Sapčom, Sakartvelos, Sahamci, Poebrovi, da, Muki de Globis, Agdina, Gamuts Hada. Manči Gabelia, Gienbot. Ძალიან წარი დღეა და ძალიან ყველა ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეთ. ნახეთ რომ სავსე იყო რუსეთის ჯარით. ბედნიერი იმით ვარ რომ მე ამ აქტს ვაწერდი ხელს. Ქვეყნის უახლეს ისტორიაში ორწლიანი სხვაობით საქართველო 2-9 აპრილს იხსენებს. დღეს რომელიც დიდ ტკივილს და 1989 წლის უმძიმეს პროცესებს უკავშირდება და დღეს რომელმაც შემდეგ ამავე ქვეყანას დიდი ხნის ნანატრი თავისუფლება მოუტანა. 9 აპრილის გმირთა ხსოვნის მემორიალთან მოქალაქეები სიმბოლურად ისევ სანთლებითა და ტიტებით შეიკრიბნენ. 35 წლის შემდეგ მათ ვინც მაშინ რუსთაველზე იდგა რუსეთის მიერ სასტიკი დარბევის გახსენება უჭირს. Chemi de daru da uțua ta accese chem ți masut cu ea de da o esi ar da ce pita să dați că roșie măvlenu. Rau gulăbi una i cune rogata cu ea rănu. Să și ne le drei. Magram am drem ga am tlia nada ga ertia n-am teli sa capțolos. O să hleu. Ეს მემორიალი 9 აპრილს შეკრების მთავარი ადგილი იყო წელსაც დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო და მემორიალი ყვავილებით შეამკო პრემიერმა დედაქალაქის მერთან და უმრავლესობის წევრებთან ერთად გარდაცვლილთა სულების მოსახსენებლად ადგილზე პანაშვიდი გადაიხადა პატრიარქის მოსაყდრემ მეუფე შიომოჭირმა. განსაკუთრებული დღეა. ეს იყო ქართველი ხალხის სულიერი შემართების ერთობის და სამშობლოსთვის თავდადების დიდი გამოვლინება. Ეს არის დღე, რომელიც ერთდროულად ასოცირდება ერთი მხრივ დიდ კივილთან, ორი წლის შემდეგ ზედ განსახურდიას ხელმძღვანელობით სიმბოლიზმა, რომელიც საუკუნეების განმავლობაში გაყვება ამ თარიღს, დიდი სიხარული შეიძინა ამ თარიღს და ეს არის ამავდროულად გმირობის და ისეთი მაგალითის დღე. Რომელზეც ჩვენი შვილები უნდა გაიზარდნონ. თავისუფლებისთვის დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო მემორიალთან სალომე ზურაბიშვილმა. რუსთაველის გამზირზე მემორიალთან მივიდა ოპოზიცია.
Umzimis tragedia standard, tra briliaris, cartulieris, tvigamburgovis de ertobistre. Is ahuaptovane stavis irzulonabita, da sudis quetabit, shemartabit da siwarulit, da amastan, da guapicrebs gidets, guastaudis, da guaptrideps. Tra brili romelits cartulis ahamtipo ebriobis damuki de blobis argenistria, da archibacionieris istoria si gamarjebis, da irtianobis simbolot, dret, udi de bulesitamisa. 9 აპრილის მემორიალთან იმყოფებოდა დიპლომატიური კორპუსი. Საელჩოებმა გამოაქვეყნეს განცხადებები. 35 წლის წინ განვითარებული მოვლენები გაიხსენეს და პატივი მიაგეს დაღუპულთა ხსოვნას საქართველოს მასშტაბით. 1989 წლის 9 აპრილს გამთენიისას საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალების ნაწილებმა თბილისის ცენტრში პარლამენტის შენობასთან მშვიდობიანი საპროტესტო აქცია სასანგრენი ჩბებისა და მომწამლავი აირის გამოყენებით დაარბიეს. შედეგად 21 ადამიანი დაიღუპა, უმეტესად ქალები. Machori scolis mostaulebi, orieta samde adamienic, daud geneli șemadgen lobis gazit moitamla. Atascras otmuddat schrat list schrabrildan, oriț list șemdeg, zuied gam sahurdias, hamzonelobit, atascras otmuddat hertmedit list schrabril, sakartols uzenes mesapchom, sakartols sahumzi poebrui damouk ideblobard genilad gamuatschada, damouk ideblobis actit, helimuatera, damouk idebeli sakartols tabatebas. Vă mulțumesc pentru vizionare, vă mulțumesc pentru vizionare, vă mulțumesc pentru vizionare.